ყვავილები თოვდა, თოვდა. ჩემი უსაყვარლესი ნაცვლო გახდა 42 წლის. ჩემი ფანტაზიორი მაგისტრი. გაცექი მაგითაც. ჰა? როგორ ნერვიულობ თორჩოზე? ხო არ გაუპატიურა? არ ვიცი. მარი ნაკანი და მისი მეუღლე შერიგდნენ. ბატონო გახა გამარჯობა. ვურეკავთ ციცანა სეფიაშვილს. ცნობილ ადამიანებს თუ სჭირდებათ რამე ორგანოს გადანერგვა, ჩვენ ბარტერის სანაცვლოდ ვუნერგავთ. ნათია ფანჯიკიძეს დაურეკოთ. ყოველ ღამე იღვიძებს და პირში ინათებს ფანარს. ეხლა დაურეკოთ პოლიტიკოს ირაკლი კუპრაძეს. ჩვენ თანხას როდის დარიცხავ? ნატურით გადავიხდით. ეხლა დაურეკოთ ეკა დარასელიას. თქვენთან გავიკეთე ეპილაცია. თმა კი არა, საერთოდ ფუჩუ გამიქრეს. ქეთი სალაყაიას დაურეკოთ. ბავშვი აღარ არის. აი ეხლა შენი საქმიანობა რა არის ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე უსაქმური ვარ. ანუ სექსში ძალიან კაი ვარ. რა თქმა უნდა. კონფლიქტური ხარ ზოგადად? სად გაიქეცი ამ მანქანით, რომ მოგძევდა პოლიცია და რა უქენი ამ კაცს ისეთი, რომ მე არა. პორტიდან იქ წავიდა რა ქვია სალოცავად. რა დამართე გილიგას მოყევი? არა, აღარ ვუყვარვართ მეც. შენაირი ფეხბურთელის დაბრუნება ნაკრებში გაუხარდებოდა ძალიან უნდა გაუხარდეს. ვინ არის შენთვის ყველაზე ზუსტი მოთამაშე? აი ოქრი შენს პატრონს შენსას იყო ეგეთი რაღაცას. ღმერთის და არა რა ღმერთის წყალობი ძალიან ბევრ გოგოს რომ მოვწონდი ფაქტია. ფეხბურთში როდის აპირებ დაბრუნებას? პენსიაზე რამდენი წლის ასაკში გადიან? 40, ხო? აა 6 წლის გამო გიღი ის რა. აი უყურე. სანამ ეხლა შენ გაიკეთები, ერთ სამი წელი კი გავადამ. გავიქა მე რა გაქაჩვა მინდა. ვაიმე გვანგრებენ ხალხო, სტუდია ინგრება. სტუდია მეგობრებო. ყველა დროის საუკეთესო გოლი მაქვს ნაკრებში გატანებული. ეგ შეიძლება შენთვის არის საუკეთესო, თურე ეხლა მე მკითხე გოლი გოლია, გინდა ისე გაიტანე, გინდა ისე. რომ არა ფეხბურთელი. აუ არ ვიცი, უკვე არ ვიცი. რომ არა ფეხბურთელი რა ეხლა რა ფეხბურთელია? მაგარი ხარ. ზე დეგენერატო. იმდენად კეთილი ადამიანი თუ ნერვებს გიშლი შემიძლია გავიტანო. ბაღიზიანებ. საუკეთესო ქართველი ფეხბურთელი. კვარაცხელია თუ შენ? მოიხოდე თორნიკე ფეხბურთში ბრუნდები გენაცვალე.